Marijan Gangbauer. Listen to the song here in my heart. A melody starts but can't complete. Listen to the sound from deep within. It's only beginning to find release. Მოკლები ქნები, იმიტომ რომ აქ ბევრ ახსნა განმარტებებს და ლამაზ სიტყვებს. Ну, დიდხანს ვილაპარაკებ მაშინ და აღარ დავამთავრებ, ამიტომ ჯობია რომ ერთი თქვა და ძალიან მოკლე და ზუსტად ის რაც მარიას შეეფერება ახლა რომ მართლა დაანგრია დარბაზი. მან მართლა დაიმხო თავზე ყველაფერი და დაგვამხო ჩვენ. სასწაული მოახდინე, ბრავო მე გეთაყვანების შენ. ბრავო. თამთა. შენც თული რომ დაგვამხო თავზე ყველაფერი. საოცარი გოგო ხარ, ხო? Ну, მე რა უნდა ვთქვა, დარბაზმა ყველაფერი თქვა და ალბათ მაყურებელის თავი სიტყვას იტყვის. არაჩვეულებრივი ხარ, მარიამ და გაქვს რაღაცა უნიკალური ნიჭი კონტროლის, შეხმას, როგორ აკონტროლებ. აი ესეთ ადგილებში სადაც საშიშია, მაგრამ იმხელა კონტროლი გაქვს, მე არ ვიცი, დიდს უჭირს და დიდი გამოცდილების მქონე ადამიანს ეს და მეც ვერაფერს დავამატებ. დაგვანგრია ჩვენს ყველა. მადლობა თამთა გიორგი, შენც ფეხზე წამოგაყენა მარიამის ნამღერმა გასწორდი მასზე. ხო, ფეხზე ავდგები და კიდე ერთხელ ავდგები, იმიტომ რომ აქ მინდა უთხრა ანრი, ანრი სათხარ, ანრი, ალო მოსკოვი, დომო დედოლო. არა ანრის, იმიტომ რომ მინდა რომ ესმოდეს, არ ესმის სამწუხაროდ, რომ მას ყავს არაჩვეულებრივი ბავში, კონკურსი რომელიც თავს იკლავს ორი სიმღერა ზედიზედ შეასრულა და მიუხედავად ყველაფრისა, მოთოკა ნერვიულობა, ასეთი პასუხის გებლობა და ასე ძლიერად შეასრულა ეს სიმღერა. მე ანრის ადგილზე ვიამაყებდი, მაგრამ არ მინდა ვიყო ანრი, მე როგორც გიორგი გაბუნია ვამაყობ ამ ბავშვს. დიდი მადლობა.
ეს ძალიან ძლიერი შესრულება იყო. მადლობა გიორგი, მე კი მივმართავ და მოუწოდებ მაყურებელს, რომ აუცილებლად იაქტიურონ, რადგან ეს გოგო აუცილებლად უნდა მოხდეს ფინალში. იაქტიურეთ, დარეკეთ ყველა ქსელიდან. მაქსიმ ამის საშუალება ყველას მოგცათ. ასე რომ დაურეკეთ ახლავე მარიამს ნომერზე 093-300-312. ეს მოგიწოდებთ, რომ იაქტიურო, თუ მოგეწონათ ეს გოგო და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თქვენ ეს მოგეწონათ, მაშინ დაურეკეთ, რომ ის ფინალში მოხდეს აუცილებლად. გავაცილოთ სცენიდან მარიამ ჯანჯღავა. გამოიწერა ჩვენი ახლა. ამისათვის დააჭირე გამოწერის რელაქსი.